ორგანიზმის წმენდას მოყვება ძალიან ბევრი სასიკეთო ცვლილებები, ხო, აი არ დამავიწყდება ერთ-ერთი გოგონა რომ მოვიდა ჩემთან, საშინელი წვრილი გამონაყარი ქონდა, აუზე ქლორმა მისცა ალერგია. დავიწყე წმენდა, აი უბრალოდ დეტოქსითაც კი გადაწკრიალდა კანი. ნუ ანტიპარაზიტული წმენდის ჩატარების შემდეგ ხო ალერგიები ხო მიდის, გუნება განწყობილება როგორ იცვლება, ადამიანებთან როგორი უკეთესია ძილი, ენერგია მეტია, გამონაყარები რაზეა საუბარი, კაცო, ეხა აკნეზე კი არ არის უკვე საუბარი, ფსორიაზზეც კი ფანტასტიკური შედეგი გქონდა, ხო? ვიღაცებთან კვანძები დაპატარავდა და გაიწოვა. ვიღაცასთან იქ ვარიკოზთან წავიდა ეს პრობლემა, ბოვასილებთან, მე ბავშვთან მიმუშავია, აი ჩვილობიდან რომ კუჭის შეკლობა ქონდა ანტიბიოტიკოთერაპიის შემდეგ და დაალაგდა ყველაფერი, კაცო, ფანტასტიკურად, თავისით კუჭის მოქმედება აქვს. ხასიათი ეცვლება, ბავშვები უკეთესად იწყებენ სწავლას, ასე რომ დავიწყოთ ყველაფერი წმენდით.